მოგესალმებით ბავშვობო და უფროსებო. Ტელეკომპანიასთან ამგზავრის ეთერშია საბავშვო საინფორმაციო შემეცნებითი გადაცემა მიკროფონი. ჩვენ მიკროფონის წამყვანები გიორგი ორკოდაშვილი და ანა ლაშქრი ჩვენ სართულ მაყურებელს პატარა ჟურნალისტებთან ერთად დღესაც ბევრ საინტერესო ამბავს მოგიყვებით. ვისაუბრებთ ბავშვთა უფლებებზე და ცნობილ ადამიანებზე, სოფიოს საოცრებებზე და გამოგონებებზე, ასევე ბუნების ძალიან საინტერესო ბინადრებზე. პედიატრთან ერთად ვისაუბრებთ ჯანმრთელობაზე. Da şemok tavazıp interviews mikrofonis kide vert megobartan. Şaka xa intron çön şe sahip uprav çeli informaciyiz misagabat, şaka zilya teciyot mikrofonis webgwert, mikrofonit LG. Çön tanda kavşire baki şaka zilya telefonze, şuidi ornuza çütmeti otkmat daati, an elektronur misamadze, mikrofoni oriyata sati zahulka iye hot zertili kom. Kaçobri oba su amravi gamogone ba aks, kide verti gamogone bi şe sahip, tres salo mesesik aşvili da eleni zamuk aşvili mogwe qoebiyan, gogone bo tres raze unda isa ubrot. ადამიანებმა ათასწლეულებსა და საუკუნეების მანძილზე უამრავი რამ გამოიგონეს. დღეს მიკროფონი კიდევ ერთი საინტერესო გამოგონების შესახებ მოგიყვებათ. ჩვენი დღევანდელი თემაა სათვალე. ვისაც გიხმარიათ ნებისმიერი სათვალე, ან დაგინახიათ ის ბებიას ცხვირზე, ალბათ დაფიქრებულ ხართ, ვინ სადა როგორ გამოიგონა ეს საოცარი ადამიანისთვის ხელშემწყობის საშუალება. მიმოიხედეთ ირგვლივ და დაინახავთ, რომ ბევრი ადამიანი ატარებს სათვალეს. ჩვენ იმდენად მიმოჩვიეთ სათვალიან ადამიანებს, რომ რთულია წარმოვიდგინოთ ის დრო, როდესაც ის არ არსებობდა. იმათ კი, ვისაც ცუდი მხედველობა ჰქონდათ, სხვადასხვა საშუალებებით უხდებოდათ ამ პრობლემის გამკლავება. ერთ-ერთი ვერსიით პირველი სათვალე 1280 წელს იტალიელმა ფიზიკოსმა სალინო დელი არტამიმ დაამზადა. მის მიერ გამოგონილი სათვალე შესდგებოდა ორი გამადიდებელი ლინზისგან, რომლებიც ისიადიდებდნენ საგნებს, რომ ადამიანს შეეძლო მათი უკვე დანახვა. გენიალურმა მხატვარმა, მუსიკოსმა, მოქანდაკემ და გამოგონებელმა ლეონარდო და ვინჩიმ, რომელიც თავისი მიგნებების დღესაც გვაოცებს, პირველმა წარმოაყენა იდეა კონტაქტური ლინზების თაობაზე. ლეონარდო და ვინჩის იდეა პრაქტიკაში გამოიყენეს თომას იუნგმა და ჯონ ჰერშელმა. მათ ჰერშელის თვალზე დაინახეს გამჭვირვალე ჰელის ფენა, რომლის მეშვეობითაც გამოასწორეს მისი მხედველობის დეფექტი. სათვალე ლორნეტი მასიურად მზადდებოდა 1990-იანი წლებიდან, ხოლო ერთ-ერთი მეტნაკლებად სრულყოფილი ლინზები გამოშვებული იქნა 1930-იან წლებში. არსებობს სათვალის გამოგონების მეორე ვერსიაც. ამ ვერსიით 1266 წელს როჯერ ბეკონმა, ინგლისელმა მღვდელმა, რომელიც ბევრ საინტერესო ექსპერიმენტს ატარებდა, გამოიგონა საშუალება გაედიდებინა წიგში ასოები, რათა კითხვა გაიადვილებინა. მან უბრალოდ წიგზე დაადო მინის ბურთი. რა თქმა უნდა, ამას ისეთი შედეგი არ ჰქონდა, როგორც სათვალეს, მაგრამ ჩანასახს ნამდვილად წარმოადგენდა. როდესაც დაიწყო ნაბეჭდი წიგნების გამოშვება, სათვალე უფრო ბევრ ადამიანს დაშირდა და მისმა დიზაინმაც უფრო ფართო მასშტაბები მოიპოვა. მე-16 საუკუნეში სათვალეს ძირითადად ამზადებდნენ იტალიასა და სამხრეთ გერმანიაში. 1784 წელს ბენჟამინ ფრანკლინმა გამოიგონა ბიფოკალური სათვალე, რომელიც წარმოადგენდა ერთ ჩანარჩში გაერთიანებულ ორ სხვადასხვა ლინზას. დღეს არავის უკვირს სათვალე და მისი დიზაინიც ისე დაიხვეწა, რომ ზოგიერთი ადამიანისთვის ის იმიჯის ნაწილია. გამოიგონეს ლინზები, რომელიც სრულიად უხილავია და ეკვრის თვალის გუგას. ასე თუ ისე მხედველობის პრობლემა დღეს გადაუჭრელი ნამდვილად არაა. გარდა ამისა, სათვალე სხვა დატვირთვაც მიეცა, მზის ხივებისგან დაცვა, თუმცა მზისა და ოპტიკურ სათვალეს ერთი ძირი აქვთ.